ვინც ხვასრომ ვერ არავეს შეაჩერებს, თარა მიმღერებს, ტყერო მიმღერებს, ეს სიმღერა საქართველოსი, აქ გამარჯვების დროშა წერია, სამშობლო ჩვენთვის ყველაფერია, თუ რამ სიმღერა გულს მღერია, ეს სიმღერა საქართველოსი, გმირებით სავსებ სამშობლო მხარე, დღეს გამარჯვების გულით მღელვარე, იდიდე ამ ხმას სხვაში ვერ გარე, ეს სიმღერა საქართველოსი. ხეთის საჯარო სკოლასთან არსებული ქორეოგრაფიული სტუდია ხელმძღვანელი გოდერძი გახარია. გუბერნატორის პირველ მოადგილეს ბატონ ირაკლი ჯიქიას. მიულოცოთ წარჩინებულ მოსწავლეებს წარმატება. მოგეწავნებით, ძალიან სასიხარულოა დღევანდელ დღეს რომ ვესწრები ამ ღონისძიებას. მისასალმებელია რომ ამდენი წარჩინებული მოსწავლე ყავს და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი მომავალი თაობა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ ეს თქვენზეა პედაგოგებზე და სკოლის დირექტორებზე დამოკიდებული, რომ ჩვენი მომავალი თაობა მეტად განათლებული გახდეს. ისინი არიან ჩვენი მომავალში შემცვლელები. ასე რომ გილოცავთ, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა კიდევ. ქალაქ ხობის მერს ბატონ გოჩა ხაჯაიას ფოთ მიულოცოთ წარმატებულ მოსწავლეებს. მოგესალმებით, გაბატონებულა ბატონებო. ერგო ხობის მუნიციპალიტეტს ამ მნიშვნელოვანი ღონისძიების სტუმრობა. დღეს ჩვენთან არიან აბაშის მუნიციპალიტეტი, სენაკის მუნიციპალიტეტი, ფოთის მუნიციპალიტეტი და ხობის მუნიციპალიტეტის წარჩინებული მოსწავლეები, რომლებიც დაჯილდოვებიან კომპიუტერით, ასევე განათლების სამინისტრო და ინფრასტრუქტურის წარმომადგენლები. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ხობელებს, რომლებიც ასე აქტიურად გამოჩნდნენ და 48 კომპიუტერი ერგოთ ხობელებს და ასევე მინდა თვითონ თქვენთანაც ძალიან დიდი მადლობა გითხრათ. ძვირფასო პედაგოგებო, ყველა თქვენთანაც ძალიან დიდი შრომის ფასია ეს ყველაფერი, რაც ხდება. ეს არის კიდევ ერთხელ დიდი სტიმულის მიცემა მოსწავლეებისთვის. გითხრათ ასევე ყველა სკოლის დირექტორებს,
ყველა პედაგოგებს, რესურს ცენტრის ხელმძღვანელებს მოგესალმები და უმეტესი მადლობა მინდა გითხრათ. დიდი მადლობა. ინფრასტრუქტურის პირველ რიგში ჩემო პატარა მეგობრებო, იმიტომ რომ დღევანდელი დღე პირველ რიგში გეკუთვნით თქვენ. მე მოხარული ვარ, რომ სამეგრელოს რეგიონში იმდენი წარჩინებული მოსავლე ყავს, რომ ასე ვთქვათ, ორ რაუნდიანი ხორიზიების გამართვა მოგვიწია. დღეს პირველი დღეა და ხობი გმასპინძლობს. ზოგადად პროგრამის შესახებ ორი სიტყვით რომ გითხრათ, ეს პროგრამა წლებია უკვე ხორციელდება და მისი მიზანი არის, რომ მოტივაცია ამავლოს მოსავლე ახალგაზრდობაში და ბავშვები რაც შეიძლება დაუახლოვოთ ციგნებს. ამ პროგრამამ თავის მიზნებს მიაღწია და ამაზე მეტყველებს თუნდაც ის ფაქტი, რომ წელს გასულ წელთან შედარებით 420 ბენეფიციარით მეტი ყავს საქართველოს მასშტაბით. თუ ამას სამეგრელოს რეგიონზე ვიტყვით, 77 მოსავლით მეტი ყავს სამეგრელოში გასულ წელთან შედარებით და ეს არც თუ პატარა ციფრია. მე მინდა მადლობა მოგიხადოთ თითოეულ თქვენთანაც, თქვენ მშობლებს, თქვენ პედაგოგებს იმ გაწეული შრომისათვის, რამაც თქვენ მოგცათ საშუალება, რომ ამ ლამაზ დარბაზში ასეთი ღირსეული სტატუსი წარჩინებული ყოფილიყავით წარმოდგენილი. მე დარწმუნებული ვარ, მომავალშიც გააგრძელებთ სახელმძღვანელოებთან მეგობრობას და ეს საჩუქარი სულ რამოდენიმე წელში გადაიქცევა სხვადასხვა სინჯის მედლებად. გისურვებთ წარმატებას, გეღვაწოთ, გეშრომოთ თქვენი ოჯახების, თქვენი რეგიონის და მთლიანად საქართველოს კეთილდღეობისათვის. კიდევ ერთხელ მადლობა. მადლობთ. აბაშის მუნიციპალიტეტის მერი ლევან მაკალათია. დონებო, პატივცემულო სტუმრებო, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია დღეს ვიმყოფებოდეთ ხობში. მოგესალმებით ჩემო ღვაწლმოსილო პედაგოგებო, რა თქმა უნდა ეს არის თქვენი დამსახურება დღევანდელი დღე, რათა ჩვენი ახალგაზრდები არიან ასეთი წარმატებულები. ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ ახორციელებს ცენტრალური ხელისუფლება წახალისებას იმ ბავშვების, რომელი ბავშვებიც არიან წარმატებულები. ჩვენ მზად ვართ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ყველა თქვენი ნაბიჯი დავაფასოთ, ყველა თქვენი ნაბიჯით ვიამაყოთ, რათა უფრო მეტი სტიმული გქონდეთ, უფრო მეტი განათლება მივიღოთ და უფრო მყარად ვემსახუროთ ჩვენს ქვეყანას. კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა იმისათვის, რომ ასეთები ხართ და კიდევ ერთხელ ჩემს პედაგოგებთან ქეც ვიხრით თითოეული თქვენთაგანის წინაშე. თავიდან ბოლომდე ეს ყველაფერი თქვენი დამსახურება. დიდი მადლობა. ქართველობა სიამაყე და დღესასწაულია. განათლება სულის და ერის დღესასწაულია. ცოდნის მხილება აღმაფრენაა. დიახ, ეროვნული სულის სილამაზის, ქართული სიტყვის, ოქროცურვილი და ფერადოვანი შემოდგომის მადლით გაჯერებული ქართული სიამაყის, ხვავის, ბარაქის, გამარჯვების, წარმატების, მრავალფეროვნების, სილამაზის დაიმსახეობის, ლამაზი, დაუვიწყარი ცოდნის შეფასების, ცოდნის აღმაფრენის დღესასწაულია. თქვენ სიცოცხლე ხართ, ჭრელუნო ყვავილუნო, მრაც სიმშვიდის სხივთამფენები, თქვენ მიწისხნა ხართ, ო მიწისხნა ხართ, ზის მშვიდობის და ბედნიერების, შვენიერების სამ დღესასწაულს, მრავალ ათას წელს კვლავაც გვაწვიე, თავდახრილებო, თვალდახრილებო, თავი ასწიეთ, თავი ასწიეთ, ცა შეაბგვიეთ თქვენი ფერები, ხალხ სიხარულით გული აუზეთ ყველას, ო ყველას, ვინც კი მოსულა წარმატებების დღესასწაულზე. გადასცემს საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს აჯუბრებს. სიტყვა გადაეცემა ფოთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროს ბატონ გოჩაკორქიას. მოგვიოცოთ დღევანდელი დღე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს, ქალაქ ხობის მუნიციპალიტეტის მერიასა და საკრებულოს, ქალაქ ხობის კულტურის სახლს, ქალაქ ხობის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დღევანდელი მასპინძლობისათვის.
განსაკუთრებით ნიჭიერი მოსწავლეების გამოვლენისა და მხარდაჭერის მიზნით ჩემი პირველი კომპიუტერის პროგრამის ფარგლებში უკვე მერამდენი წელია ტარდება საბადო საფეხურის წარჩინებულ კურსდამთავრებულთა დაჯილდოება პორტაბილური კომპიუტერებით. აღნიშნული აქტივობა მნიშვნელოვანია მოსწავლეთა წახალისებისა და მოტივაციის ასამაღლებლად. მოსწავლეთა პირობული განვითარება, კულტურული და ღირებულებები, თავისუფლად მოაზროვნე და დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობისათვის თითოეული ეს ნაბიჯი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მდგრადი განვითარებისათვის. მე მინდა ყველა ბენეფიციარს მიულოცო საბაზო საფეხურის წარჩინებულად დამთავრება. ფიქრობ, ეს თქვენ მიერ გაწეული შრომა დღეს იქნება დასაწყისი და საწინდარი თქვენი მომავალი წარმატებებისა, თქვენი მომავალში საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალურად რეალიზებისა, პროფესიული არჩევანისა და სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბებისათვის. მე მინდა ეს წარმატებული შედეგები მიულოცო ყველა ბენეფიციარს, მიულოცო ჩვენს ქვეყანას, თქვენს საკუთარ ქალაქებს, სკოლებს, პედაგოგებსა და თქვენს ოჯახებს. კიდევ ერთხელ მიულოცო. ქალაქ ფოთის საჯარო სკოლების წარჩინებულ საბაზო საფეხურის კურსდამთავრებულებს დავაჯილდოებთ პორტაბელური კომპიუტერებით. დასაჯილდოებლად ვიწვევთ ქალაქ ფოთის თეოფანე დავითაიას სახელობის პირველი საჯარო სკოლის წარჩინებულ კურსდამთავრებულ საბაზო საფეხურისა ანა მიქაძეს. სკოლის წარჩინებული კურსდამთავრებული ნინო გურგენაძე. ივანე ჯავახიშვილის სახელობის ქალაქ ფოთის მესამე საჯარო სკოლის წარჩინებული კურსდამთავრებული კოდოვა ნინო. სკოლის წარჩინებული კურსდამთავრებული გიორგი თოფურია. ასევე დავიდე ჯო. ივანე ჯავახიშვილის სახელობის მესამე საჯარო სკოლის წარჩინებული საბაზო საფეხურის კურსდამთავრებული დავით კულუა. ილია ჭავჭავაძის სახელობის ქალაქ ფოთის მეხუთე საჯარო სკოლის წარჩინებული საბაზო საფეხურის კურსდამთავრებული ანა ანარგიძე. კურსდამთავრებული გიორგი პერაია. თითოეული ჩვენგანისათვის ყველა ღონისძიება, რომელშიც ჩვენი ბავშვები, ჩვენი ახალგაზრდები მონაწილეობენ, ყოველთვის ღირსშესანიშნავი მოვლენაა. მაგრამ დღევანდელი ღონისძიება და მსგავსი ღონისძიებები, რომლებიც წლების მანძილზე იმართება, მაინც განსაკუთრებულია. დღეს ამაყად თავაწეულები ვართ ჩვენ. როცა სკოლებში მოგვარდა ინფრასტრუქტურული პრობლემები, როცა სკოლებში მასწავლებელთა ტრენინგებმა წვანე შუქი ამომთო მასწავლებლებისათვის მაღალ ხელფასებს, მასწავლებლებისათვის წოდებებს, მაინც მოვაინ და მოვაინ გეულებოდნენ, სად არის სწავლების ხარისხი სამაღლება. მე დღეს მამაღლაშებილია ვთქვა, აი აქ არის სწავლების ხარისხი სამაღლება. ეს ახალგაზრდები ჩვენი სიამაყე არიან ყოველთვის და ნებისმიერ პოლემიკაში ჩართულ პიროვნებას გაუსწორებთ თვალს და ვეტყვით, კარგად დააკვირდით. ესენი არიან ხვალინდელი დღეს საქართველოსი, ესენი არიან ღირსეული თაობები, ესენი არიან ბავშვები, რომელთა ოთახებშიც
ყველაზე გვიამხრება ალბათ თელ ქალაქში და სოფელში შუქი და ყველაზე ადრე ითება ეს შუქი, რომ მეორე დღეს მომზადებულები მოვიდნენ გაკვეთილებზე. ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებიც მასწავლებლის ერთი წამის შეხევაზეც კი ხელი აწეული აქვს და პასუხი გამზადებული აქვს. ესენი არიან ახალგაზრდები, რომლებიც ასახელებენ არამარტო საკუთარ ოჯახებს, არამარტო საკუთარ სკოლებს. ესენი არიან ღირსეული ადამიანები, რომლებმაც მართლაც უნდა ჩაიბარონ ჩვენი ხვალინდელი დღე და ჩვენი მომავალი. გილოცავთ ახალგაზრდებს. ძალიან მიყვარხართ. ვიცი რა გიჩნდებათ ეს ყველაფერი. ვიცი რომ ათასი ცდუნება ტრიალებს თქვენს ირგვლივ, მაგრამ ისიც ვიცი რა მონდომებით აკეთებ იმ საყვარელ საქმეს, რომელსაც წლების წინ ეზიარეთ. ჩვენ ამას ვაკვირდებოდით. საბაზო საფეხური, ეს ურთულესი საფეხურია. პირველ მეექვსე კლასში მათ შეძლეს იმუნარების გამომუშავება, რამაც საბაზო საფეხურის მეშვიდეში, მერვეში და მეცხრე კლასში მისცა საშუალება იმისა, რომ სამი წლის განმავლობაში ერთი ცხრიანიც არ მიეღო და ერთი რვიანიც არ მიეღო და ათიანებზე დაეხურა მთლიანად ეს სამივე კლასის და მთლიანად საბაზო საფეხური. ეს არ არის მარტივი საქმე. ეს არ არის ადვილად გასაკეთებელი. ამას ჭირდება მასწავლებლის თანადგომა და მე მინდა მადლობა უთხრა მათ მასწავლებლებს, მათ პედაგოგებს. რომელთაც ყველაფერი გააკეთეს იმითათვის, რომ ეს ვარსკვლავური საათი ამა ცხოვრებაში ყოფილიყო. მე მინდა უდიდესი მადლობა უთხრა მშობლებს განსაკუთრებით. მასწავლებელი და მშობელი თუ არ დგას ბავშვთან, მარტო მასწავლებელი რაც არ უნდა დიდი ხელოვანი იყოს, ვერაფერს გააკეთებს, ამერწმუნეთ მე თქვენ. მშობელი, უპირველეს ყოვლისა მშობელი არის მთავარი ქვაკუთხედი იმისა, რომ სკოლა და მასწავლებელმა ბავშვის აღზრდაში დიდ შედეგებს მიაღწიოს. მადლობა მშობლებს. როჩენეს ნომრები, აი ჭრილებში დაგვენახოს, იმ შვალედებში დაგვენახოს, იმდენი კომპიუტერი დაგროვილიყოს აქ. მე მინდა უდიდესი მადლობა გამოგხატო განათლების და მეცნიერების სამინისტროს მინდა, ინფრასტრუქტურის სამინისტროს მინდა. მადლობა თქვენ ამ დიდი ზრუნვისა და თავმზადებისათვის. მოსავლეები, სკოლები განსაკუთრებით მჭიდროდ ცდილობენ ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერას. აი ეს მისასალმებელია, იმიტომ რომ ამაზე უფრო დიდი კაპიტალი, რასაც მომავალი თაობა ქვია, არ არსებობს ამერწმუნეთ. მადლობ თქვენ ამისათვის. ახლა დავაბრუნებთ მისაღებო მომენტი და ეხლა ფოტოს შედარებით მცირე რაოდენობა ქონდა და ზეკირად იცოდა გვარები. მე ხო გიმრავლა სამათი წელი, ხო ზასენაც რა შეიძლება თორემ მე გავარქვა. ქალაქაბაშის პირველი საჯარო სკოლა, მეათე კლასის მასწავლე ბაბილინა გვაზავა. ლაშა კუცი აბაგონი. ქალაქაბაშის პირველი საჯარო სკოლა, უბრიშვილი მარიამი.
ეს თამთა ჩაგანოა კეთილენ საჯაროს გორა. Senakis
საჯარო სკოლა. დავით ვირმაია. ანანო მილორავა. დემეტრე ჯანაშია. ირაკლი სირია. სენაკის მუნიციპალიტეტის მოქალაქეების საჯარო სკოლა. ალიკა ჩვავანი. ცინი კონტინგენტიანი სკოლა, ჯალადიდის საჯარო სკოლა, სადაც სულ 39 მოსწავლე სწავლობს და მათგან 3 პროფს არჩინებული. სესილი გალიჩავა. გურამ შეროზია. გიორგი ხურცია. შემოწირი ფასიბო, ეს არამარტო წარმატება, არის დიდი პასუხისმგებლობა. თქვენ მომავალში ასე უნდა გააგრძელოთ და უნდა ასახელოთ ჩვენი ფატადა. დიდი წარმატება. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს სკოლას, ჩვენს დირექტორს, ქალბატონ მაკანანიშვილს, ჩვენ მასწავლებს, რომლებიც ამ დროის მანძილზე ხარში გვედგნენ და გამხნევებდნენ. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ განათლების სამინისტროს, რომლებმაც დააფასეს ეს ჩვენი ღვაწლი. დიდი მადლობა ყველას. წარმატებები მომავალში. გამარჯვებულ რესურსების უფროსი ქალბატონი ბეატრისა რუსია. რაიონის არჩინებულ მოსწავლეებს. მოგესალმებით, ძვირფასები, დიდი სიყვარული, დიდი პატივისცემით. ნამდვილად ამაყივებ ეს მიხარია. სიხარულით გულიმებ მერსება, ვინაიდან დღეს ისეთი სილამაზეა ჩვენს დარბაზში, ჩვენს რაიონშიო. ნამდვილად საამაყო. წარსული მოცემულია, მომავალი მოსაპოვებელია. სწორედ თქვენ ხართ ის თაობა, სწორედ თქვენ უნდა შეძლოთ ყველაფერი. დღეს ქვეიმედებით, სწორედ რომ დღეს უნდა შეძლოთ ისეთი დამ, რაც არასდროს ყოფილა. აი ეს განათლება, ეს ცოდნის ლამპანი, რომელიც თქვენ აი ესე მოიპოვეთ, ეს არ არის ისე ციდან მოსული. ეს თქვენი ძალით, თქვენი პედაგოგების, თქვენი ერთგული მშობლების თანადგომით არის. ძალიან დიდი მადლობა, ძვირფასო ბავშვებო. სწორედ აი ამ განათლებისთვის, აი ამ სიყვარულისთვის, თქვენ რომელიც აი ესე დღევანდელ დღეს, აი ესეთი სილამაზით, აი ესეთი სიფაკიზით მოიტანეთ ჩვენამდე. ჩვენ გახარებულები ვართ. დიდი მადლობა ხელისუფლებას, დიდი მადლობა მორწანებულ სტუმრებს, დიდი მადლობა ზოგად საგანმანათლებლო სკოლებს, საჯარო სკოლებს. არ ვიცი, ვის რა გითხრათ, ვინაიდან მე მასპინძელი ვარ ამ შემთხვევაში ხობის რაიონში და მიამაყებით ჩემო კარგებო, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენც ბევრი ყოფილვართ ხობში. ასე რომ ხობ ხობელებო, ხობის მოსწავლეებო, ხობის საჯარო სკოლის მოსწავლეებო, ამან უგზანდით. ძვირფასო სტუმრებო, თუ სწრაფად გამოვაცხადებ, ვახტანგი კონჯა.
ზღვას კოლხური ეს ჩემი დიხა თვით მოჩალეშის მშობელი დედა ქართველს ვიწუნებ ქეჩქუა ვინხარ სისხლი მაქვს თუთა მე შენზე მეტად ჩემს ოდის როგორ გადავწვლი შხვაშა ან სისხლი ჩემი დაშრეს ძალღებში როს დავივიწყო ჩქიმ დიდაში ნანა ან გამიცურდეს ძალამ კლავებში მა არცა კონხიშ გურს თუ გვალე ვისაც სამშობლო კუთხიდან უყვარს ეს ჩემი გული ჯიმა თეთ გვარე შენი არ ვიცი სვარითი სუნთქავს ეგრისმა სკუა დამბადა მისი და სიამაყე მაწვება ხელში არ მწვენია და ვამბი ხუშიში მეკრელი რომ ვარ არ ვამბობ ხლეში ადლობას გირთით ზურბასო სტუმრებო მოგზაურებისთვის მე მეამაყება რომ ასეთი განათლებული თაობა მოდის მადლობას მოხდით სკოლა არეას მოსწავლეებს დახმარებისთვის ადრე